ტრანსცხალი ორგანიზმია ხეოვნება, ანუ იცვლება ადამიანთან ერთად ის პრობლემები, რაც საუკუნეებში ან თუნდაც ყოველდღიურობაში ადამიანს უდგა, ზუსტად იგივე პრობლემები არის ხეოვნებაში, იგივე საკითხებია. ბავშვობიდან ვაკეთებ, პირველად, ნუ ალბათ როგორც ყველა ბავშვი მეც ხატავდი სულ ძალიან ბევრს თან და აი სკოლის ასაკში სხვა ბავშვები რაღაცას ქუჩაში რაღაც თამაშობდნენ, ნუ სახლში ვიჯექი რაღაცებს ვაწყობდი, ხატავდი, ნუ სულ ეგრე ვაკეთებდი და პირველი ნახატი იყო რაღაც პასტით ნაჯღაბნი რაღაც ქაღალდზე, რომელიც შეინახეს ჩემებმა და ნუ მაგის მერე სულ ამ საქმეს ვაკეთებდი. სახელოსნო არის ჩემთვის საზრონო სივრცე რა, ანუ სივრცე არის სადაც შემიძლია რაღაც იზოლირება გავაკეთო ჩემი თავის ყოველდღიურობისგან ცოტა ხანი და ცოტა მედიტაციურ მდგომარეობაში რაღაცნაირად დავფიქრდე რაღაცებზე, თუნდაც აქ რომ ამოვიდე და ჩაიდავლიო და რაღაც ნამუშევარს არ ვაკეთებდე, ანუ ჩემი მე ვფიქრობ რომ ეგეც მუშაობა და გამოცდილების ნაწილია. სახელოსნოს გარეთაც ნუ მე როგორც უდგები ზოგადად იმას რასაც ვაკეთებ, ყოველდღიური ნებისმიერი აქტი რასაც ვაკეთებ დაწყებული დილის ყავიდან საღამომდე და ყველა გამოცდილება მგონია რომ გარკვეულწილად ძალიან მნიშვნელოვნად უკავშირდება იმას, რასაც ვაკეთებ მე აქ სახელოსნოში და ამ გამოცდილებებს რაღაცა ფიქსაცია ხდება რა. და მაგ ფიქსაციისთვის ეს სახელოსნო რაც მეხმარება მაგაში და რაცა დავაგებისთვის რაღაცა. ეხლა რაც გავაკეთე არ ჩემი კოლაბორაცია Room Studios-თან ბოლოს, ეს არის საკრალური გეომეტრია, ესე ქვია სახელი. საკრალური გეომეტრია არის ერთი სამფლისგან ჩამოსხმული მაგი და ორი სკამი, ერთი შანდალი, რომელიც არის საკოლექციო ობიექტები, რომელიც არის, ანუ არ იქნება თქვა მას production-ი და იქნება ძალიან ლიმიტირებული, ანუ კოლექციებისთვის. მასალა არის სანთელი და ნუ იყო საკრალური და გეომეტრია ორი სიტყვა არის სათავში. ეს საკრალური, იმიტომ რომ თან მასალას კარნახოს მაგას რო რაღაცა საკრალურია და გეომეტრია რაღაცა ფუნქციონირობის ფუნქციონალურობასთან არის კავშირში. და რაც გვაინტერესებდა იყო ამ არამკრაყარი, ანუ არამგრადი მასალისგან რაც შეიძლება ისეთი მყარი ფორმების შექმნა, რომელიც თქვა იგივენაირად შეიძლება იყოს ფუნქციური, როგორც ხისგან დამზადებული რამე ობიექტი ან ქვისგან ან სხვა ნებისმიერი ტრადიციული მასალისგან. და ნუ ბევრი რაღაც ექსპერიმენტები გავაკეთე და საბოლოოდ მივედით იმ შედეგამდე, რადგან მივედით. ალბათ საზოგადოება უნდა მითხრას, რა შეიძლება ჩემი ნამუშევრები, მაგრამ ნუ რაღაცა ძალიან ხშირად შემოდის ხოლმე პოლიტიკური, სოციალური თემები ჩემი ნამუშევრებში, იმიტომ რომ ჩემი აზრით, ნუ რაც ძალიან პირადია, ჩემთვის ძალიან ზოგადია და რაც ძალიან ზოგადია, ძალიან პირადია, ნუ ყოველთვის ეგრე ხდება ხოლმე რა. ანუ ისე ხდება ხოლმე, რომ ჩემი პირადი გამოცდილებები რაც არის, თქვა ჩემი ნამუშევრებში, რაც ჩემი ყოველდღიურობა, ძალიან ხშირად ემთხვევა ხოლმე იმ საერთო რაღაცა გარემოებს, გაგარემოებას, გარემოს რაღაცა სხვადასხვა საკითხებს და ასე შემდეგ. და რაღაც ეს თამაში ამ პირას და ზოგად შორის, რაღაც პირას და პოლიტიკურს და სოციალურ შორის ძალიან მომწონს. მასალები დამოკიდებულია ხოლმე რამა ინტერესებს რა, ანუ რას მიზანი მაქვს, ანუ რამდე მინდა დაახლოებით მივიდე, ანუ მასალებთან ძალიან თავისუფლად ვარ ხოლმე. ეხა მუშაობ უფრო რაღაც რელიეფურ ნამუშევრებზე, ამიტომ ხმარობ თაბაშირი, ABS-ი, რაღაცა მიწას ხმარობ, მოზაიკას ხმარობ, ნუ პიგმენტებს ხმარობ ხოლმე ნატურალურს, მაგრამ ძირითადად მასალასთან მიმართებაში უმეტესად ვფიქრობ, რომ იყოს რაც შეიძლება ნატურალური მასალები, ანუ ნაკლებად ქიმიური მასალები და მალე შრობადი, იმიტომ რომ ჩემი მუშაობის სტილია ცოტა ეგეთი, რომ მინდა რომ რაღაც შრეებში ვითამაშო. რაღაც პერიოდი არის ხოლმე ჩემთვის მნიშვნელოვანი ნამუშევრები, მაგრამ ვცდილობ რომ არ ჩავეჭიდო არც ერთ ნამუშევარს, მიხვდები რომ პროცესში ძალიან ცოცხალი ხოლმე და ძალიან კარგად ვზნობ, იმიტომ რომ ზოგადად მგონია რომ რაღაცაზე ჩაჭდება ნებისმიერ ამაზე, არა მარტო ნამუშევარზე, რაღაც თავისუფლების რაღაც ხარისხს ცხოვრებაში გაკარგინებს და მაგიტომ მაქსიმალურად ვერდები ხოლმე რაღაც ანუ ამ ჩაჭდების პროცესს ნამუშევრებთან. არის რაღაცები რაც დროებით გადადებული მაქვს, იმიტომ რომ ვიცი რაღაც შეიძლება პროცესი წარმოიღოს და მნიშვნელოვანი იყოს ჩემთვის, მაგრამ ძალიან ხშირ შემთხვევაში ისეა რომ რაღაც ვცდილობ ხოლმე რომ თავისუფლდე რა და რაღაც დამოუკიდებლად იცხოვრონ ჩემ გარეშე, ნუ ერთმანეთთან რაღაც თანხვედრაში ვიყოთ, ოღონდ რა თქმა უნდა.